შეერთებული შტატები ტაივანისთვის იარაღის მიყიდვას გეგმავს. განცხადება ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა ოფიციალური ვაშინგტონის თქმით, ეს ხელშეუწყობს ტაივანისა და ჩინეთ შორის უსაფრთხოებისა და სტაბილურობის გამყარებას. სპეციალისტების განცხადებით, გარიგების ღირებულება $6 მილიარდს აჯანყებს. თავის გეგმის შესახებ პენტაგონმა უკვე შეატყობინა კონგრესს, რომელიც ამ საკითხს 30 დღის განმავლობაში განიხილავს. შეერთებული შტატების განცხადებას ჩინეთი უარყოფითა დაფასებს. ოფიციალურმა პეკინმა ვაშინგტონთან სამხედრო საკითხებზე დიალოგი უკვე შეწყვიტა. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა კვლავ დაძაბული რჩება. ამერიკელი სამხედროები ტაივანისთვის შემდეგი იარაღის მიყიდვას გეგმავენ. 114 პატრიოტის ტიპის რაკეტა, $2.81 მილიარდი, 60 ვერტფრენი ბლეკჰოკი, $3.1 მილიარდი, კავშირგაბმულობის მოწყობილობა $340 მილიონი, 12 რაკეტა ჰარპუნი $37 მილიონი, ორი ოსპრის კლასის გამნაღმელი გემი $37 მილიონი.